ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატებს კახეთის სამ რაიონში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დღეს წარადგენს. ბაქრაძე მოსახლეობას ახმეტის, ყვარლისა და თელავის კანდიდატებს წარუდგენს. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობიდან ახმეტაში კენჭს იყრის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი პეტრეცის ქალიშვილი, ყვარელში მარიკა ვერულაშვილი, თელავში ვასილ დავითაშვილი. გუშინ დავით ბაქრაძემ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატები პოლნისში, დმანისსა და თეთრწყაროში წარადგინა. თეთრწყაროს რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ბეჟუაშვილია პოლნისში ნაციონალური მოძრაობის სახელით დეპუტატო მანდატის მოპოვებას კვლავ კობანაყოფია შეეცდება. დმანისში მაჟორიტარობის კანდიდატი ასევე ამ რაიონის მოქმედი დეპუტატი კახაბერ ოქრიაშვილია.